ჩვენი უმაღლესი სასწავლებელი დაფუძნდა 1991 წელს. ფაქტიურად რამოდენიმე უმაღლეს სასწავლებელთა შორის პირველი მერცხლები ვიყავით, ის მერცხლები, რომლებმაც ჩაუყარა საფუძველი საერთოდ საქართველოში კერძო უმაღლესი სასწავლებლების შექმნას. გავიდა წლები და ყველამ ძალიან კარგად დაინახა, რომ კერძო უმაღლესი სასწავლებელი სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებლებთან ერთად ძალიან კარგ კადრებს აძლევდა სახელმწიფოს. წმინდა გიორგი ფერაძის თბილისის სასწავლო უნივერსიტეტში მიმდინარეობს ვეტერინარის სპეციალობის ხუთწლიანი პროგრამის შემუშავება, რომელიც გაუტოლდება სამაგისტრო ხარისხს. უნივერსიტეტში გვასწავლიან კვალიფიციური პროფესორები, რომლებიც თავით მოღვაწეობით ცნობილნი არიან როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. ასევე უნივერსიტეტში გვაქვს ლაბორატორიები, სადაც გვიწევს ლაბორატორიული მუშაობების შესრულება. ეს ყველაფერი ძალიან გვეხმარება იმაში, რომ ხშირად გავიდეთ უნივერსიტეტიდან პრაქტიკულ სამუშაოებზე, გავიარეთ სტაჟირებები და ჩამოყალიბდეთ მაღალი დონის ვეტერინარებად. პირველ ლექციის დამთავრების შემდეგ მე ვიგრძენი, რომ გავაკეთე სწორი არჩევანი, რადგან მე მოვედი წმინდა გრიგოლ ფერაძის სასწავლო უნივერსიტეტში და მე ამით კმაყოფილი ვარ. მივხვდი, რომ ლექციები ტარდება ნამდვილად მრავალფეროვანი და მაღალ კვალიფიკაციებით. ჩვენ ცხოვრობთ უნივერსიტეტში ერთ დიდ ოჯახად. ფაქტიურად არც ერთი ღონისძიება, არც კონფერენცია, არც ფორუმი, არც ექსკურსია არ ტარდება უნივერსიტეტში ისე, რომ სტუდენტებს არ შეუთანხმდეთ. შეუთანხმდეთ კი არა, ფაქტიურად წინადადება მოდის უნივერსიტეტის სტუდენტებისაგან. და ამის გამო მე ვთვლი, რომ აი ყალიბდება ოჯახური გარემო. ანუ ჩვენთვის სტუდენტების აზრი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გადამწყვეტია, რომ ჩემმა სტუდენტმა ჩვენს გარემოში თავი იგრძნოს ძალიან კომფორტულად. წმინდა გრიგოლ ფერაძის უნივერსიტეტი ახორციელებს ევროპულ სტანდარტებზე შედგენილ შემდეგ საგანმანათლებლო პროგრამებს: ბიზნესის ადმინისტრება, ვეტერინარია, ინგლისური ფილოლოგია, კვების ტექნოლოგია და ქართული ენა აზერბაიჯანელი სტუდენტებისათვის. უნივერსიტეტში შექმნილია ყუდრო სიტუაცია სწავლებისათვის, სამეცნიერო-კვლევითი მუშაობისათვის და კლასგარეშე ღონისძიებების განხორციელებისათვის. წმინდა გრიგოლ ფერაძის უნივერსიტეტი თავის კურსდამთავრებულებს ეხმარება დასაქმებაში. მოგზანდით ჩვენთან, ისწავლეთ და ყოველივეში დარწმუნდებით.